მოგესალმებით ეთერშია მთავარი მსოფლიოში მე ეგა კვესიტაძე ვარ დღეს სახელმწიფო მდივანმა ბლინკენმა დატვიტა რომ ის სასაფლაო რომელიც იზიუმში იქნა აღმოჩენილი სადაც 440 ქალი ბავშვი და მამაკაცი არიან დამარხულები არის კიდე ერთი ნათელი მინიშნება იმისა თუ როგორ იქცევა რუსეთი იმ ტერიტორიებზე რომელზეც ის შედის როგორ ტოვებს ყველგან სიკვდილის კვალს და ამან კიდე უფრო მეტად უნდა მოახდინოს მობილიზაცია საერთაშორისო საზოგადოების რომ უფრო მეტი მხარდაჭერა აღმოუჩინოს უკრაინას. ბუჩასა და ირპინის შემდეგ ბუნებრივია ის რაც აღმოჩნდა და ჯერ კიდევ შეიძლება მეტი აღმოჩნდეს იზიუმში და უკრაინის მიერ გათავისუფლებულ ტერიტორიებზე, კიდევ ახალი მტკიცებულება იქნება რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოში, მაგრამ აქამდე ჯერ კიდევ დროა, აქამდე საჭიროა რომ რუსეთი დამარცხდეს ბრძოლის ველზე უკრაინაში. რასაკვირველია დღეს ჩვენ ვისაუბრებთ როგორც დაგკვირდით ხუთშაბათის გადაცემაში იმ კონფლიქტზე და იმ კონფლიქტის ძირზე რომელსაც დღემდე მოდის აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის თუ რა უდევს საფუძვლად ამ ეთნიკურ დაპირისპირებას, მტრობას და სიძულვილს და როგორ შეიძლება თუ არა ეს სიძულვილი გადაილახოს მხოლოდ კონფლიქტის მოგვარებით და ჩნდება თუ არა დღეს შანსი რომ ორივე მეზობელი სახელმწიფო თავის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებს დაუბრუნდეს და როგორ შეიძლება განვითარდეს ჩვენს რეგიონში ვითარება ამ შემთხვევაში ირანმაც გარკვეული აქტივობა აქტივობები დაიწყო ბოძაში ჩემ ტელეფონი რეკას და მაგრამ სანამ დავიწყებდეთ ჩვენ საუბარს აზერბაიჯანისა და სომხეთის შორის არსებულ კონფლიქტზე მანამდე მინდა რომ ვისაუბროთ განვაახლოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება უკრაინაში რასაკვირველია ჩვენ შევეხებით სამარყანდის სამიცად სადაც იყო ჩასული პუტინი და ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შეხვედრაზე იყო ჩინეთის ლიდერისა და პუტინის შეხვედრა ძალიან საინტერესო ანალიზი იყო მანამდე თუ რა შეიძლება მოყოლოდა და სიძინპინსა და პუტინ შორის შეხვედრას ჩინეთი არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე რას გააკეთებს ის რუსეთთან მიმართებაში ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი კითხვა თუმცა ჯერჯერობით ის ძალიან მთხილობს და აქინა გამომდინარე უკვე შეგვიძლია მისი მომავალი ნაბიჯებიც განჭრიტოთ ჩინეთზე უფრო დაწრულებით ვილაპარაკებთ გადაცემის მეორე ნაწილში ეკა აკუბია საერთაშორისო ურთიერთობების დოქტორი იქნება ჩვენთან ერთად თუმცა რასაკვირველია ამ თემას შევეხებით ჩემს ფთან ჩემი საყვარელი რეალ პოლიტიკის გუნდი მყავს ახლა სტუმრად აკაზარქვა ზაზა აბაშიძე გიორგი ლოლაძე და ტატო კოკაია მათთან ერთად განვიხილავთ იმ მნიშვნელოვან ამბებს რომელიც კვირის განმავლობაში ხდებოდა ძალიან დიდი მადლობა როგორც ყოველთვის ძალიან მიხარია რომ ჩემთან ერთად ხართ მოდით ჩვენ მე დავპირდი ჩემს მაყურებელს რომ სომხეთსა და აზერბაიჯანის კონფლიქტის პოლიტიკურ და ისტორიულ კონტექსტზე ვილაპარაკებდით იმიტომ რომ ამ კონტექსტის გაგება არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ მოდით მანამდე შევა ჯამოთ ისიახლეები რაც ხდება უკრაინაში ჩვენ მივეჩვიეთ რაღაც წინაკვირის განმავლობაში ძალიან სწრაფ შეტევას და ახალ-ახალ ინფორმაციებს ასეთი ახალი ინფორმაციები ჯერჯერობით არ არის მაგრამ ხო თავდაცვის სამინისტრო უკრაინის როდესაც დაიწყო კონტრშეტევა მაშინაც ძალიან ძუნწი იყო ინფორმაციის გავრცელებაში ეხლაც იგივე ხდება მაგრამ გარკვეული ინფორმაცია მაინც მოდის აკა დავიწყოთ იმ სამარხებით რომელიც იზიუმში არის აღმოჩენილი ხო ანუ ეს სამარხები კიდევ ერთხელ მან პირველად მიზნის გათავისუფლების შემდეგ ადგილობრივი საბჭოს დეპუტატმა სტრელ ნიკოლმა განაცხადა რომ 1000-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა ოკუპაციის დროს და შესაბამისად უკვე ქალაქის გათავისუფლების პარალელურად როდესაც შევიდნენ სამართალდამცავები და დაიწყეს მოკვლევა აღმოჩნდა და მე ჭუმავს რომ ეს არ არის პირველი უკანასკნელი სამარხი რომელსაც ისინი აქ აღმოაჩენენ და რეალურად გარდაცვლთა რიცხვი ძალიან რთული არის რომ ამ მომენტში დადგინდეს რამენაირად იქიდან გამომდინარე რომ ამას გაცლებით უფრო დიდი სამუშაო დაჭირდება და რეალურად მართლაც ეს მეტყველებს იმ საშინელ რაღაც გენოციდურ ომზე რომელსაც რუსეთი აწარმოებს უკრაინის ტერიტორიაზე და ესეთი ბევრი ქალაქი არის მთელი უკრაინის განმავლობაში სადაც ხო ანუ ეს ომის ხერხი არის ესე რომ ვთქვათ როგორც აგზალურია საერთაშორისო კონვენციებით და რა შეიძლება დანარჩენ ვთქვათ კონტრიერის და ამ იერის განვითარებას ჩვენ ნახეთ რომ რეალურად მართლაც
სტრატეგიული მნიშვნელობის გამარჯვება მოიპოვა უკრაინამ ამ ეტაპზე, იმიდან გამომდინარე, რომ ეს იყო პირველი კონტრიერიში და ეს კონტრიერიში დასრულდა მოულოდნელი წარმატებით, მათ შორის თქვათ იგივე გენერლები, რომლებიც ამას გეგმავდნენ და ის ამერიკელი თუ ბრიტანელი დაზვერვის თანამშრომლები, რომლებიც იყვნენ ჩართულები ამიერის მომზადებაში, არელოდნენ ესეთ სწრაფ, ესეთ ელვისებურ და ესეთ თქვათ დამანგრეველ ეფექტს, რაც ჰქონდა ამ იერის უკრაინის არმიაზე. თუმცა ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ თავარი ძალისხმევა უკრაინის, როგორც სამხედრო ექსპერტები აღნიშნავენ, მიმართული იქნება, რა თქმა უნდა, სამხრეთის მიმართულებით, კერძოდ ხერსონზე, რომელიც იქნება უფრო რთული. უფრო რთული იქნება, რა თქმა უნდა. რატო იქნება უფრო რთული? მოდი ესეც ავხსნათ. ანუ თელი აი ამ თქვათ უკრაინულ კონტრიერიშის, ხარკოვის წამოწყებული კონტრიერიშის ისტორიას რო გადავხედოთ, თქვათ როგორი იგმებოდა ეს იერიში თავდაპირველად, აი გასულ კვირას ნიუ-იორკ ტაიმსმა გამოაქვეყნა ამასთან დაკავშირებით დიდი სტატია, თუ როგორი იგმებოდა ეს იერიში და აღმოჩნდა, რომ თქვათ პირველად თავდაპირველად უკრაინელი გენერლების გეგმა, უკრაინელმა გენერლებმა წარმოადგინეს ერთი დიდი კონტრიერიშის გეგმა სამხრეთის მიმართულებით, შემდეგ ამერიკასთან და ბრიტანეთთან ერთად გამართულ სამხედრო თამაშებში, ეგრეთ წოდებულ მოდელირების ფარგლებში აღმოჩნდა, რომ ეს გეგმა ჩავარდებოდა და უკვე თქვათ აი ამ რაღაცა სადაზვერო მონაცემების ანალიზისას და თქვათ ვითარებაზე დაკვირვებისას გამოჩნდა სისუსტეები რუსეთის არმიის ლოჯისტიკაში, კერძოდ ის, რომ აღმოჩნდა, რომ თუ კი ვთქვათ რუსეთი დროულად შენიშნავდა მზადებას უკრაინის კონტრიერიშის მზადებას ხარკოვის ფრონტშიც, ხარკოვის მიმართულებით მათ მაინც არ შეეძლოთ დროულად მობილიზება რეზერვების და ისინი ვერ შეინარჩუნებდნენ ამ ფრონტს და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მთელი ზაფხულის განმავლობაში ჩვენ ხედავდით, რომ დონბასიდან, აღმოსავლეთიდან, იზიუმიდან რუსეთის სამხედრო ნაწილები, ყველაზე ბრძოლის უნარიანი ნაწილები სწორედ ეს გარკვეული ფანდივით იყო, ანუ ძალიან სწორად დაგეგმილი ტაქტიკური ხერსონის სპეცოპერაცია ჩაატარა. ხერსონის ოპერაციაც მიმდინარეობს და რეალურად მიმდინარეობს ისე, როგორც უკრაინელებს ჰქონდათ დაგეგმილი, სწორედ აი ამ თქვათ ინტენსიური გამაგრების გამო უკრაინელები ამას თავიდანვე კარგად ხვდებოდნენ, რომ აქ წინსვლა იქნებოდა გაცლებით უფრო რთული, გაცლებით უფრო ესე რომ ვთქვათ, უფრო მეტ დროს მოითხოვდა და ნაკლებად ტერიტორიული ამბიციები ჰქონდა ამ ოპერაციას და აქ უფრო მეტად გვაქვს გამოფიტვის ომი, რას გამოფიტვის ომს ეძახიან, როდესაც ჯერ ნადგურდება ლოჯისტიკური მომარაგების ხაზები მოწინააღმდეგის და შემდეგ უკვე ამ დასუსტებულ მდგომარეობაში მყოფ არმიას უტევს შედარებით დასვენებული და უფრო მომზადებული არმია და ხერსონის სპეცოპერაციას რამდენადაც ჩვენ ხვდებით და ბოლოსნოვები რაც ისმის, მათ შორის იქ სტრატეგიულ პუნქტებთან დაკავშირებით, სოფლებთან დაკავშირებით, რომლებიც უკრაინელებმა გაათავისუფლეს, იმაზე მეტყველებს, რომ ეს ოპერაციაც გეგმის მიხედვით მიმდინარეობს და მოსაოდნელია, რომ რაღაც ეტაპზე ხერსონთან მიმართ, ხერსონის მიმართ უფრო ვთქვათ გაზრდილ აქტივობას. აი ეს და შემდეგ გადავიდეთ უილიამ ტეილორი, რომელიც იყო უკრაინაში ამერიკის ყოფილი ელჩი და ასევე გენერალ სამხედროა, მან ამბობს ამ სამხრეთის შეტევას, ის ამბობს ამ სამხრეთის შეტევასთან დაკავშირებით, რომ ფიქრობ შეიძლება ამას დრო დაჭირდეს, მაგრამ შეიძლება უფრო მალეც მოხდეს, ვიდრე ჩვენ გონია. ჯარისკაცების დიდი რაოდენობა, რომლებიც რუსებს დღეს ნეპრის დასავლეთ ნაპირზე ყავთ, შეიძლება იქვე ჩარჩნენ თუ ხიდები, რომლებსაც მომარაგებისა და მანევრირებისათვის იყენებენ, განადგურდება და თუ ეს მოხდება, თუ 25000 რუსი უეცრად უკრაინელების ტყვეობაში აღმოჩნდება, ამან შეიძლება გამოიწვიოს კოლაფსი, რომელსაც დომინოს ეფექტი ექნება. მაშინ ბატონ პუტინს სხვა გზა აღარ ექნება გარდა იმისა, რომ მოლაპარაკებებზე წავიდეს. ხო, აი ეს პრინციპში წინასწარ დაგეგმილია, ანუ ყველა მიცის, რომ ესაა უკრაინელების სტრატეგია და მუდმივი საარტილერიო ცეცხლის ქვეშ არის ეს ხიდები. არამხოლოდ ეს ხიდები, პანტონული გადასასვლელები, რასაც რუსები აკეთებენ, ისინიც მუდმივად ცეცხლის ქვეშ არის და ეს მომარაგების პრობლემაა. მაგრამ მხოლოდ ლოჯისტიკაზე დარტყმა არ არის უკრაინელების სტრატეგია. ისინი ცდილობენ, რომ დნეპრის აქეთ სანაპიროზე, სადაც მობილიზებული ეს რუსი სამხედროები, ისინი შვაზე უნდა გაჭრან. ეს ქალაქი ხერსონისგან ცოტა მოშორებით არის. აი იმ ზედა ნაწილს, ჩრდილოეთ ნაწილს როგორც კი მოჭრიან, შემდგომში ეცდებიან, რომ ჯერ ერთი ნაწილი გაანადგურონ და მეორე უკვე გააგრძელონ ქალაქ ხერსონზე შეტევა. Ну თან ეგ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ ქალაქში დღემდე ცხოვრობენ ადამიანები, ძალიან დიდი ქალაქია, იქ უკრაინელები ცხოვრობენ და შეზღუდული ამ თვალსაზრისით უკრაინის ხელისუფლება პირდაპირ ქალაქში არსებულ ობიექტებზე მიიტანოს შეტევა. მაგრამ ზოგადად ეს ოპერაცია, ანუ მთავარი ოპერაცია შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ ყველაზე ბრძოლის უნარიანი, საუკეთესო ნაწილები რუსეთმა მთელი ფრონტიდან გადმოიყვანა აი ამ მიმართულებაზე და თუ ეს სტრატეგია გამოსულა და ისინი ან მომარაგების გარეშე დარჩნენ, ნუ რაღაც ფორმით ან დანებდნენ, ან დამარცხდნენ, ან განადგურდნენ, ეს მთელი სამხრეთ უკრაინის ბედს გადაწყვეტს. ესეთი განწყობაა და პრინციპში სხვა ბრძოლის უნარიანი, ესეთი ბრძოლის უნარიანი ნაწილების გამოყვანა ძალიან გაუჭირდება.
დეტალს ამ კონჩეტეოზე რო დავამატოთ, მე მგონია რომ უშუალოდ აღდგენილი კონტროლისა და ასე ვთქვათ, რუსეთის დასუსტების გარდა ამას პოლიტიკური და პროპაგანდისტული მნიშვნელობაც გააჩნია. პირველი ის, რომ ეს კარგი დრო იყო ასე ვთქვათ იმისთვის, რომ თუ კი რამე საფრთხე არსებობდა, რომ დასავლეთისგან შეიძლება პოტენციურად თეორიულად თქვათ შეჩერებულიყო რაიმე ტიპის დახმარება, ან ამ თვალსაზრისით კითხვები გაჩენილიყო, ეს როგორც მინიმუმ გზელვადიანად გადავადდა და ამას ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ემოციური და პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს. და მეორე ისო, თვითონ თუ კი შევხედავთ რუსეთის სატელევიზიო ასე ვთქვათ ბაზარს, ხო იქ პროპაგანდისტები ერთმანეთს უკვე იმაზე ეკამათებიან, ცუდი იყო თუ უფრო ცუდი, მტკივნეული იყო თუ უფრო მტკივნეული ეს კონჩეტევა, რაც უკრაინელებმა გააკეთეს, ანუ რაღაცნაირად რუსეთის შიგნითაც ის ფაქტი, რაც აქამდე არ ყოფილა, ხო, დაფიქსირდა, რომ რუსული ძალები ერთი კვირის განმავლობაში იყვნენ კოშმარულ პირობებში და ეს რუსულმა აუდიტორიამ გაიგო. ანუ თუ კი ამ კონტექსტსაც დავამატებთ, ჩვენ მივიღებთ რაღაცა სამკომპონენტიან ოპერაციას, რომელშიც სამივე თვალსაზრისით უკრაინამ მიიღო ძალიან დიდი წარმატება ამ კვირის ასე შეგვიძლია ყველა თვალსაზრისით. და რა შეეხება, ხო, აქ ასევე ხერსონის გათავისუფლებას ჰქონდა, ხერსონის კი არა, უკვე იქნება ენა მიიღილოს, ხარკოვის ოლქის გათავისუფლებას ჰქონდა ორი მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური დატვირთვა ჩემი აზრით. ერთი, რომ ყველას მისცა იმედი და ეს იმედი ეხლა გამოფიტვის, ანუ ყველგან დაიწყო გამოფიტვა ომით. დაიწყო ემოციური გამოფიტვა, ხო, და ამას ამ პერიოდულად ჭირდება საკვები, ისე რომ ისევ ეს და ემოციური მდგომარეობა იყოს იმ მდგომარეობაში, საზოგადოებაშიც და პოლიტიკურ ლიდერებშიც, რომ უკრაინის თემა ისევ იყოს მთავარი თემა, როგორც დახმარების, სამხედრო დახმარების, ასევე ფინანსური დახმარების გაწევის თვალსაზრისით. და აი ეს წარმატებული მაგალითი აჩვენებს იმას, რომ ღირს დახმარება, ანუ ეს დახმარება, როგორც ფინანსური, ისე სამხედრო დახმარება და ანუ ძიმე შეიარაღების გადაცემა იყო გამართლებული, რომ აქეთ სწორედ ამის შედეგია, რაც მივიღეთ. და მეორე, ძალიან ძიმე, უმძიმესი კადრები, ჩვენ გვახსოვს, რომ ბუჩას და ირპინის კადრებმა როგორ მოახდინა დასავლური საზოგადოების მობილიზაცია. და ეხა იზიუმში რაც ნახეთ, ხო, ეს კიდე ერთხელ თხო პროდიუსერს გვაჩვენოს ეს მასობრივი სასაფლავები, სადაც ეს დახვრეტილი ადამიანები და ნაწამები ადამიანები არიან დასაფლავებულები, რა თქმა უნდა, ესეც ემოციურად კიდევ ერთხელ შეახსენებს დასავლურ საზოგადოებას, თუ რუსეთის სახით ვისთან აქვს საქმე. კი, ანუ ეს გამარჯვება ჭირდებოდა არა მხოლოდ უკრაინას და ზელენსკის და უკრაინულ მხარეს, არამედ ევროპასაც და ამერიკის შეერთებულ შტატებს. დეტალი არის და ტატოს მოდი შეხვდი ამ შემთხვევაში, რომ აქეთ ხარეს ყოფი უკრაინის ხარეს ყოფი სკეპტიკოსები, ხო, ვიქტორ ორბანი შეგვიძლია გავხსნათ, რომელიც ამბობდა, რომ ამ მეთოდით რუსეთი ვერ დამარცხდება, და სამწუხაროდ საქართველოს თავრობაც, რომელიც ამბობდა, რომ უკრაინა დაიჩაგრება, აი ამ კვირას მათ შორის ორივე ლიდერმა მიიღო პასუხი, ვინ შეიძლება დაიჩაგროს, და რუსები კიდე ერთხელ გამოჩნდნენ, რომ პირველად მოხდნენ თავდასხმის ქვეშ, ხო, აქამდე უკრაინა იცავდა უფრო მეტად თავს და ჩვენ ნახეთ რა პირობებში ჩავარდნენ. არის საველე ჩანაწერები, ხალხი 1945 წელს გამოშვებული შლემებით არიან და ფეხით გარბოდნენ რა მანქანები, რის ტანკები, ანუ ეს რაღაცა კარგად გააშიშვლა ბევრი თვალსაზრისით არაერთი მხარე, ასე ვთქვათ, და ხოლმე დაგვანახა სურათი ამ შემთხვევაში. ხო, მაგრამ ეხლა რაღაცა კუდის რუსეთისთვის, კუდის მოქნევის დრო დადგა. პუტინს არა აქვს, პუტინი საოცრად დამცირებული იყო სამარყანდში და ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ყველაზე საუკეთესო ეს სიმბოლური რაც იყო მისი მეთოდი, რომ ყოველთვის დაეგვიანებინა შეხვედრაზე და ყველა მსოფლიო ყველა ლიდერი მერკელის ჩათვლით დალოდებოდა მას, ეხლა გამოიყენეს მის წინააღმდეგ და არა მსოფლიო ლიდერებმა, არამედ რეგიონის სახელმწიფოების ლიდერებმა. ამაზე ოდნავ მოგვიანებით, ძალიან საინტერესო კადრები იყო და ამ კადრებს აქვს თავისი ძალიან დიდი საინფორმაციო ომში დიდი დატვირთვა. მაგრამ მანამდე მინდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ეხლა გამოაცხადეს, ესე იგი მობილიზაციის გამოცხადება პუტინს არ უნდა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ რუსეთში სიტყვა ომის ხსენება არის დასჯადი, ვინც იტყვის, რომ ეს არის ომი, ის ისჯება, თუმცა პროპაგანდისტების დაპირისპირების დროს უკვე ომს ამბობენ, ვეღარ აკონტროლებენ, თუ სპეციალურად ამბობენ, არ ვიცი. მაგრამ ამიტომ შესაბამისად, თუ ომი არ არის, მასობრივი მობილიზაცია არ ცხადდება, ხო, სპეცოპერაციას არ ჭირდება მასობრივი მობილიზაცია. მაგრამ ეხლა გაჩნდა მოთხოვნა იმაზე, რომ სხვანაირად შეუძლებელია, რუსეთს ჭირდება ჯარების შევსება და მას ჭირდება მობილიზაცია და გამოცხადდა რაღაცა არაოფიციალური მობილიზაცია. და ამ შემთხვევაში ჩეჩნეთის ლიდერი
არის რაღაცა ამ პროცესის თავში და თქვა რომ ეს არის ეგრეთ წოდებული თვითმობილიზაცია და ჩეჩნური ბატალიონები ახმადი ჩრდილოეთი ზაჰიდი რომ კმილებამდე არიან შეიარაღებული და მზად არიან ამისთვის. ანუ რა ხდება ეხლა ამ თვალსაზრისით, აი 25 და 63 წლამდე ასაკის კაცებს რომელსაც აქვს სამხედრო სამსახური გავლილი და მეტნაკლებად რაღაცა და ყველას ეწოვენ. ხო, ამ კადრებს კიდევ ერთხელ ნახავთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კადრებია და შეგვიძლია ნახოთ სინქრონიც პრიგოჟინის ამ შემთხვევაში ვაგნერის ბატალიონის ხელმძღვანელზე მაქვს საუბარი. დატო, რა შეიძლება მოხდეს ახლა რუსეთში ამ მობილიზაციის კუთხით? რა რესურსი დარჩა რუსეთს, რომ ეს აღმოსავლეთი ფრონტი მოიგოს, ყოველ შემთხვევაში ხერსონი არ დათმოს? ხო, რთული სათქმელია, რამდენად დარჩა საერთოდ ახლა რუსეთს რაიმე ისეთი რესურსი, რაც საშუალებას მიცემს, რომ ამ ომში თავის ასაკეთოთ რაიმე გარდატეხა შეიტანოს, იმიტომ რომ ისედაც რუსული არმიის უდიდესი ნაწილი არის საკმაოდ ახალი მისული ჯარში, გამოუცდელია ძალიან ბევრი. ახალწყვეულები არიან დაახლოებით 70-80%. ეთყობათ კიდევ თქვენ ჩავარდნილ ხალხს ეთყობათ. რამდენიმე თვის გამოცდილება აქვს ამ ხალხს და შესაბამისად ნუ რთულია, რომ როცა ეს ხალხი ასეთ კრახამდე მივიდა, სადამდეს მივიდა ახლა რუსეთი უკრაინაში, როჯერ ჩავარდა თავდაპირველი გეგმა რუსეთისა, რომ დაეკავებინა კიევი და გაქცეულიყო რეჟიმი და შეეცვალა ხელისუფლება. მერე უკვე ნახეთ, რომ აღმოსავლეთში მიმართა თავისი ძალისხმევა რუსეთმა და ახლა ვხედავთ ამ დღეებში, რომ აქედანაც უკვე უკრაინელები ყრიან რუსებს. ჩრდილოეთით დაიბრუნეს უდიდესი ტერიტორია და ახლა ვისაუბრებთ ხერსონზეც. და შესაბამისად რთული სათქმელია ამ ყველაფრის ფონზე ახლა კადიროვის მობილიზაცია ექნება თუ ეს ვაგნერის ხელმძღვანელი რო ციხეში მიდის და იქ ცდილობს რო რეციდივისტებისგან შეკრას დაჯგუფებები. Ну, ეს უკვე მართლა რაღაცა. მოდი, ნახოთ ეს კადრები და შემდეგ გავაგრძელოთ. ბოლო გაგრძელება არის და ხო, თული სათქმელია, რომ რაიმე გარდატეხის საშუალება აქვს ამას. მოდი, ნახოთ ეს ძალიან საინტერესო ამბავია და ამიტომ ღირს რომ ნახოთ როგორ ხდება ვაგნერის დაქირავებული მებრძოლების, ასე ვთქვათ, გუნდი ვაგნერი, რომელსაც პუტინი თავის პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებდა არაერთ უცხოურ ქვეყანაში სპეცდანიშნულების რაზმი, ასე ვთქვათ, არაოფიციალური აფრიკაშიც კი, და მისი ერთ-ერთი სერიოზული საყრდენი ძალა იყო და ეხლა ვნახოთ ამ საყრდენი ძალის ხელმძღვანელი როგორ აპირებს ხალხის მობილიზაციას უკრაინის ომში. სამხედრო დაჯგუფება ვაგნერის წარმომადგენელებმა რთული ომი მიმდინარეობს ჩეჩნეთის ომსკი არ ჰგავს. პირველი ფაქტორი, რაც ხელს გვიშლის, დეზერტირობა, ამიტომ უკან არ უნდა დაიხიოთ. ტყვეთ არ უნდა ჩაბარდეთ და არ გაიქცეთ. ტყვეთ ჩავარდნის დროს ორი ხელყუმბარა უნდა გქონდეთ თან. მსახურების 6 თვის შემდეგ შეწყალება შეგიხებათ და სახში წახვალთ. თუ ჩვენთან დარჩენას გადაწყვეთ, კონტრაქტს გაგიგრძელებთ. ციხეში არ დაბრუნდებით. დეზერტირობის შემთხვევაში კი სიკვდილით დაიჯებით. სამხო, დატო, რას ნიშნავს, ანუ რას ნიშნავს, როდესაც პრინციპში ვაგნერი იყო ყველაზე ელიტური, კარგად შეიარაღებული, მომზადებული. ანუ ეხლა სამხედრო ბლოგერების თქმით ყველაზე კარგად ესენი იბრძვიან რუსეთის სხვა საარმიო დანაყოფებთან. ხო, მაგრამ ყველაზე კარგად ანაზღაურებადია და მოტივირებული. ყველაზე და ყველაზე სასტიკები არიან ეს. და ეხლა სისასტიკის სამხედრო კომპანია, როცა ეს ნიშნავს, რომ მას არანაირი საერთო სამართალი არ ეხება. სევდო, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ უნდაბრიო ეს ადამიანი ენერ პუტინთან ძალიან დაახლოებული პიროვნება. ხო, მას უწოდებენ პუტინის ზარეულს უწოდებენ. ლენინგრადის კლანის წევრი არის, არის ოლიგარქი. აქ ერთი დეტალი თუ შეიძლება ჩავიწერო. და ძალიან სასტიკი კაცი რა საკურველია. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის განვითარების სამი მოდელი, ხო? ერთი არის, რომ გრძელდება ასე, ომი როგორც ახლა არის ამ ტემპით, რაც პუტინისთვის არის ძალიან ისეთი საფრთხის მომცველი. მოდი მთლიანად არ იმოსვათ, რომ არ ვთქვათ, რომ რუსეთს ასე ვთქვათ არანაირი რესურსი აღარ დარჩა, ასე ვთქვათ, განეკარლებულია. თუმცა რო შევაფასოთ ეს რეალურ დროში, ერთი არის ეს
ეს მიდგომა, რომელიც კრახი განიცადა ჩვენ უკვე ნახეთ აღმოსავლეთში და ესაც ეს დინამიკა გრძელდება. მეორე არის სრული მობილიზაცია, რომელსაც ამ გზით შეავსებს, რა თქმა უნდა, ადამიანურ რესურსს, თუმცა ამას დაჭირდება ძალიან დიდი დრო, იმიტომ რომ ჯერ ადამიანების მოძიება, შემდგომ მათი ასე ვთქვათ გადამზადება, თან უნდა გაუთვალისწინოთ ისიც, რომ ოფიცრები არიან ფრონტის წინამხაზე და იქ მართლა ბუზებივით იღუპებიან და თუ ეს მოხდა, ეს უკრაინელებს გარკვეულ უპირატესობას მიცემს, იმიტომ რომ მაშინ ეს ხალხი სხვა საქმით დაკავდება, ხო, ამათ გადამზადებას მოძოს და ამას გარდა სპეციალური სამხედრო ოპერაცია, ეს არის ტერმინი, რომლითაც ერთისხრი რუსული საზოგადოება გაჩერებულია, თუმცა ეს ხალხი საქმეში ასევე გულისხმობს იმას, რომ ეს ვიღაცა სპეციალისტებმა სადღაც უნდა ჩაატარონ, თვითონ არ უნდა მიიღონ ამაში მონაწილეობა და ისინი რომ დაამთავრებენ ამ ამბოს, შემდეგ მათი ქვეყანა მოიგებს. ამ ხალხს აქედან გამომდინარე და არამხოლოდ აქედან გამომდინარეც, სულაც არ უნდა ომში მონაწილეობა და ეს მათ შორის ვერ მოკლებავთ ანახო, თვითონ იქ წასვლა, ჩართვა და უკრაინისთვის რაღაც სიკვდილი, ან რუსეთისთვის სიკვდილი, მათ ბიზნესში სულაც არ არის. ანუ აკმულია რომ ვიღაცები სადღაც რაღაცა საკეთებენ და შემდგომ იქიდან რაღაცა მზა ინფორმაციას იღებენ. ხო, იმხელა ქვეყანა რუსეთი, რომ ეს დაუშვა დანაკარგი ყველასთვის და რაღაცა. კი, და გარდა ამისა, თუ კი ამბობთ. ხო, ნუ შევადაროთ 140 მილიონი versus 200 მილიონი. ან გეოგრაფიული. თუ კი ამბობთ პუტინი, რომ ეს არის ომი და უკვე მობილიზაცია არის მასობრივი საჭირო, მაშინ ის შედის თლიანად ეგრეთ წოდებული ულინი შეგვიძლია ვთქვათ, სადაც დამარცხება უბრალოდ არ არსებობს, სადაც დამარცხება ნიშნავს მათ შორის მისი რეჟიმის სავარაუდოდ კრახს და ჩამონგრევას. აქედან გამომდინარე, მობილიზაცია ერთისხრივ შეიძლება იყოს რთული მათ შორის უკრაინისთვის და დასავლეთისთვის, მაგრამ ამავდროულად ამას აქვს ისეთი გვერდითი ეფექტები, რომელიც პირიქით შეიძლება უკრაინაში კიევის რეჟიმის ნაცვლად მოსკოვში დაასრულოს. ხო, აი, ხო და ამ საინტერესო პარალელი გავავლოთ და შემდეგ სომხეთსაც გადავიდეთ ამ პარალელით. მოკლედ, მიზანი, რომელშიც თითქმის დარწმუნებული იყო პუტინი ომის დაწყებამდე, იყო რომ დასავლური საზოგადოება გაეხლიჩა, ტრანსატლანტიკური ურთიერთობები გაეხლიჩა და რაც თავარია, გაეხლიჩა ნატო. დაესუსტებინა ნატო და თავდასხმა, ასე ვთქვათ, ვისი ეჩვენებინა, რომ ის უნარუა გაუმკლავდეს იმ ამოცანებს, რომელიც აქვს დასახული და რომელიც მის წესდებაში წერია. და ამ დროს რა მივიღეთ? მივიღეთ, როგორც ნატოს გენერალურმა მდივანმა თქვა, უფრო მეტი, უნდა და უფრო სუსტი ნატო და მიიღო უფრო ძლიერი ნატო, უნდა და უფრო ნაკლები ნატო საზღვრებთან და მიიღო უფრო მეტი საზღვრებთან. და ამ დროს, ასე ვთქვათ, ნატოს ანალოგი, რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეში ოპერირებდა, ეს არის ODKB, უსაფრთხოების ხელშეკრულების და ორგანიზაცია, სადაც არიან გაერთიანებულები რუსეთი, ბელარუსი, სომხეთი, ყაზახეთი, ყირგიზეთი, უზბეკეთი და ტაჯიკეთი, ხო, თურქმენეთის გარდა ყველა ცენტრალური აზიის ყველა ქვეყანა. მოკლედ, და ესე იგი, ეს იყო რაღაც რუსული ანალოგი, ყველა საპოსაბჭოთა ქვეყანას ეპატიჟებოდნენ, რომ აი აქ მოდით და ჩვენ დაგიცავთ ამ თუ ვინმე სხვა ქვეყანა თქვენს ტერიტორიაზე შემოვა. ხა ODKB-ს, ანუ რუსული ეგრეთ წოდებული ნატოს სრული უნარობა და დაიშალა ფაქტობრივად, გამოჩნდა აი ამ კონფლიქტის დროს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. სომხეთმა ოფიციალურად მიმართა, რომ დამიცავი ჩემ ტერიტორიაზე შემოვიდნენ, როგორც ნატოს აქ ეს ვალდებულება, რომ დაიცვა თავის წევრი ქვეყნები. ხო, ესე იგი, შეასრულა შენი ნატოს მეხუთე, ანუ შენი მეოთხე მუხლი და დამიცავი მე და ამ დროს ყაზახეთმა თქვა, რომელიც ძალიან საინტერესო პოზიციით გამოირჩევა, რომ ეს საერთოდ გავალო ამ ორგანიზაციიდან და დღეს სომხეთმა გამოაცხადა, რომ აღარანაირი იმედი აღარ გვაქვსო. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარე მარლენ სიმონიანი არის თქვა, რომ რუსეთმა ამ გუთხას ჩვენი დაცვა შეუძლია, არ მაშინ თქოს, რატო ვერ ახერხებს ამას და გავიგებთო. და დაამატა ერთი ჩავეჭრებულოთ ერთი ფრაზა, რომ თუ კი ჩვენი უსაფრთხოებისთვის პირობა არის ის, რომ ფაშინენის თავრობა წავიდეს, ისე თეორიულად თქვა, წავალთო, მაგრამ ჩვენ აგვირჩია ხალხმა და არ გნიშნავენ მოსკოვიდან ან ბრიუსელიდან ან ვაშინგტონიდან. და შესაბამისად, თუნდაც მათ წარმოდგენაში ეს რაღაცა ბრიუსელი, ვაშინგტონი, მოსკოვი რო გათანაბრდა და ესეთი პირდაპირი მოწოდება იყო, ჩემი აზრით რაღაცის თქმელი არის ამ თემაზე. ხო, რასაც ხო, ახლა აბსოლუტურად შეცვლილი რეალობაა მათ შორის რუსეთის პოზიციებშიც სომხეთში. იმიტომ რომ სომხეთისთვის იყო რუსეთი და ეს ODKB-ც შესაბამისად, იმიტომ რომ რუსეთი იყო მთავარი რაღაცა გარანტი უსაფრთხოების და დღეს აღმოჩნდა, რომ არც ODKB, არც რუსეთი ვერაფერს ვერ უშვება და ამ ჩიხში, რომელსაც ის არის მოქცეული, უბრალოდ გამოსავალი არ არსებობს, ხო? კი, ანუ ეს ასე არის. უბრალოდ სანამ ამაზე გადავიდოდი, აი მობილიზაციას დავამატებ. ანუ შეიძლება პუტინის რეჟიმი, ანუ როგორც დატოვნდოდა და უკვე ისა კი
კიევის რეჟიმის ჩამოსვლა, მე ვთქვით, ეხლა ასე თქვა და მაგრამ ერთი დეტალია, რომ ეკი არა, ისიც ვერ შეძლო, რომ ჩინეთთან ერთად ამერიკის მოწინააღმდეგე ყოფილიყო ალიანსში. ჩინეთი საკმაოდ, ანუ ეს ტოვსტორად არ არიან ამ კონტექსტში. ხო, ჩინეთი ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე დაწყებით ვილაპარაკებ. ვერაფერი ვერ გამოვიდა ჯერჯერობით. ანუ ეს დეკაბრის ნაწილშიც და ზოგადად მობილიზაციის ნაწილზე რო თქვათ, ანუ მნიშვნელოვანია გავიაზრთ, რომ მობილიზაცია არ არის არჩევანი ვლადიმერ პუტინისთვის და ეს უკავშირდება რამდენიმე ფაქტორს, მათ შორის ერთი ის, რომ მობილიზაცია და მითუმეტეს მასობრივი მობილიზაცია, ხო, საყოველთაო მობილიზაციას რაც ეძახიან, ეს მობილიზაციის მოდელი მუშაობდა ვთქვათ საბჭოთა არმიის მოდელზე, ხო, საბჭოთა არმია შედგებოდა შემდეგნაირად, რომ არსებობდა ვთქვათ ცარიელი დივიზიები სამხედრო ტექნიკით და საოფიცრო შემადგენლობით და საჭირო იყო უბრალოდ დიდი რაოდენობის ადამიანების მობილიზება, რომლებისგანაც შემდეგ უკვე დაკომპლექტებოდა მზა ახალი დივიზიები, ბრიგადები და ასე შემდეგ. რუსეთის არმიამ პოსტსაბჭოთა პერიოდში გაიარა რეფორმების ორი ტალღა და ის გადავიდა პროფესიულ არმიაზე, ნახევრადპროფესიული არმიის მოდელზე, ესე რომ ვთქვათ, და უბრალოდ დღესდღეობით და იმისა რომ ვთქვათ, ამას დაჭირდება ძალიან დიდი დრო, ამას დაჭირდება ძალიან დიდი რესურსი და ეს დაკავშირებულია ძალიან დიდ პოლიტიკურ რისკებთან. რუსეთის ვთქვათ სამხედრო ინდუსტრიას არ შეუძლია არეცოდინება ამ რაოდენობის ადამიანებს უბრალოდ რა უყოს, იმიტომ რომ არ არის საკმარისი რაოდენობის ინფრასტრუქტურა, სამხედრო ინფრასტრუქტურა, ის სამხედრო ნაწილები, რომლებიც რუსეთში დგას შენობებად, ის ცარიელია, იმიტომ რომ ის სამხედრო საოფიცრო შემადგენლობა უკვე უკრაინაშია, ვინც ეს უნდა გაწვნას ეს ახალი ხალხი და ვინც უნდა გააგზავნოს სამომრად აქედან გამო ნარ საყოველთაო მობილიზაცია უბრალოდ შეუძლებელი იქნება ამ პირობებში რუსეთისთვის, ეს არ არის არჩევანი და სხვანაირად ვისაუბრეთ ახლა ვაგნერზეც, სხვა მობილიზაციაზეც, მაგალითად ერთი თვის წინ ფედერაციულ სუბიექტებს დაავალეს თითო ბატალიონის ჩამოყალიბება 85 ფედერაციულ სუბიექტს, მათ ჩამოაყალიბოს, თუმცა ეს ძალისხმევა რა თქმა უნდა ვერ იქნება საკვალისი ომის სურათი და გადავიდეთ შემდეგ ჩვენს რეგიონზე, ეხ რადიო თავისუფლებამ თვალწინები next am გამოაქვეყნა, ну в любом случае სანდო წყარო, რომ მოკლედ ეს გუბერნატორები, ხა რადგან ფედერალურ ლიდერებზე საუბრობდი, ძირითადად არიან დაკავებულები არყისმით, იმიტომ რომ ძალიან ბედუსას მასალა იყო. ხო, ბედუსას მასალა, მართლა ბედუსას მასალა იყო და პუტინთან შეხვედრაზე ანიგვიანებენ, ან ისე მდგომარეობაში მიდიან, რომ საერთოდ წინ არის და მე ხო, და ანუ ეს სასოწარკვეთა უკვე ამ ფედერგოლებზე იგრძნობა, რომელიც უნდათ რომ სასმელში ჩაახშო, ასე ვთქვათ. აი, ამას რა შეეხება აქ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან მომენტს მივადგენთ, აი 2022 წლის იანვარში თქვენ გახსოვთ ყაზახეთში მიმდინარე მოვლენები და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ოდეკაბეს აი ეს მეოთხე მუხლი ამოქმედდა, მაშინ ბევრი რეგიონის ექსპერტიც და ვთქვათ აი ომის დაწყებამდე მოგახსენებათ, რომ სულ სხვა სოფლიო იყო და მართლაც გარდამტეხი მოვლენა არის ამ თვალსაზრისით უკრაინის ომი, მაშინ ბევრი საუბრობდა იმაზე, რომ ვთქვათ ოდეკაბე უკვე აღარ არის ქაღალდის ვებხვი, მან გამოავლინა თავისი ძალა, რეალურად შეცვალა ვითარება, მიუხედავად იმისა, რომ ეს ოდეკაბე ქაღალდის ვებხსა გამახსენდ, ახლა გამოაქვეყნეს, რომ ჩვენ საი ვებსაიტსო შეუტიესო და ნახაკესო და ჩვენ შოთაღვინერი ამ დაწერა ვებსაიტი კი არ თქვენი წევრი ქვეყანას შეუტიეს და იმაზე ვერაფერს ვერ დავა, ვებსაიტზე რომ დახაკეს, ამაზე გამოთქვეს დიდი შეშფოთება და ამაზე წერილი დაწერეს. მოკლედ ჩვენ დრო არ გაგვეცეს ეს ახლა ხო გავაკეთოთ აქცენტი, ჩვენთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული, ახლა სომხეთ-აზერბაიჯანის ეს კონფლიქტი. მოდი მინდა რომ ავხსნათ, ძალიან უცნაურია, მაგრამ ჩვენ, მათ შორის ჟურნალისტებმა ძალიან ცოტა რამ ვიცით ჩვენ რეგიონის, ჩვენ მეზობელ ქვეყნებზე, რაც არის აი გაუგებარი და აუხსნელი და რაღაცა ვეცდები რომ ამ გადაცემით რაღაცა ეს ცოტა დანაკლისი მცირედით მაინც შევავსო. ეხლა მინდა მომიყვეთ კონტექსტი, რამ გამო აი დაპირისპირება ასეთი სიძულვილი, რაც ეხლა არის სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ეთნიკურ ნიადაგზე, არის ცოტა ანუ ძალიან მძიმეა და შესაბამისად ეს კონფლიქტის მოგვარებასაც ხელს უშლის. აი საიდან მოდის ეს ეთნიკური ესეთი მტრობა და ნუ ჯერ კიდე საბჭოთა კავშირიდან რამ გამოიწვია, აი ამაზე ეს კონტექსტი მოკლედ ხო. ეს ნიზღი ხო უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამდენი წელია ორივე მხარეს ქვეყნის შიგნით ამის ანუ აქტიური პროპაგანდირება და კულტივირება მიდის და ამის ყველაზე დიდი კულმინაცია იყო ალბათ აი ბოლოს ომში გამარჯვების შემდეგ, რაც ბაქოში ალიევმა
მუზეუმმა გააკეთა, როდესაც დაღუპული სამხედროებით მუზეუმი გააკეთა, დაღუპული სომეხი სამხედროებით და ტექნიკი ფიტულებით და ასე შემდეგ და აქ დაყავდათ ადამიანები ჩაოლებებად ნახულობდნენ ამას როგორც მუზეუმს და ნუ ამის კულტივირება მუდმივად მინდის და მართლა ალბათ ვერ შეიძლება ვერც ერთი სხვა კონფლიქტის ფარგლებში, ანუ შეიძლება ებრაელებს და პალესტინელებს ეგრე ადეზისღებათ ერთმანეთი როგორც ანუ ეს ძველი კონფლიქტი არის, ანუ რეალურად უფრო 20 წლებიდან იწყება თუ თქვა 33 წლიდან როდესაც თქვა ამ ყარაბაღში რომელშიც ყოველთვის ცხოვრობდნენ სომხები, ეთნიკური სომხები, ჯერ გადაეცა თქვა რაღაც სომხეთის შემადგენლობაში იყო, შემდეგ შედიოდა თქვა რაღაცა უფრო დიდ გაერთიანებაში და საბოლოოდ დარჩა აზერბაიჯანს და ის იყო ყოველთვის მუდმივად განხეთქილების ვაშლი და რა თქმა უნდა როდესაც პირობითად ან აი 70-იან წლებში ძველი ჩანაწერები და ის წაიკითხოთ ნახავთ თქვა აი მათ შორის სომხების წუხილებს იმის შესახებ რო დინამოს ეს ერევნის არარატის თამაშს არაჩვენებდნენ ყარაბაღის ტერიტორიაზე და თქვა აი ეს იატაქვეშა წინააღმდეგობა იატაქვეშა გაუტანლობა ერთმანეთის მუდმივად იყო და რა თქმა უნდა ამან ამოხეთქა უკვე 1988 წელს როდესაც საბჭოთა კავშირში დაიწყო ეს გლასნოსტის და პერესტროიკის პოლიტიკა როდესაც ადამიანებს მიეცა თავისი აზრის გამოთქმის საშუალება და მათ შორის აი ამ თითქოს ერთი შეხედვით ნაციონალიზმზე გამარჯვებულ საბჭოთა კავშირში დაიწყო ეთნიკური კონფლიქტები მთელი საბჭოთა კავშირის ეს ძალიან კარგი ნაციონალიზმზე გამარჯვებული ამ ავტონომია იყო ხო შეგვიძლია ხო საბჭოთა კავშირის დროს და ხო უთხრათ იმიტომ რომ ბევრს მართლა რაღაცა ძალიან ზოგადად წარმოდგენებია სამწუხაროდ და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ რომ როგორი საბჭოთა კავშირმა დაშლა როდესაც დაიწყო აქ პარალელურად 88-დან 94 წლამდე ხო აი სუნგაიტი და ეს ორი ასე ვთქვათ საბედის წერო მოვლენა იყო რომელმაც ურთიერთ შუღლის შანსი აღარ დატოვა ან რეალურად ადამიანები ეს სუნგაიტი თვითონ ხო იყო რაღაც ქიმიური ინდუსტრიის ქალაქი იყო კრიმინალის დონე კი და კრიმინალის დონე იყო ძალიან მაღალი ახალგაზრდა ქალაქი იყო შედარებით თუმცა ეს რაღაცა ვთქვათ დეპრესიული რეგიონი იყო და ძალიან რთული გარემო იყო ესე რომ ვთქვა და დაიწყო უკვე 88 წლის მიწურულს დაიწყო ეს მოხდა სუნგაიტის პოგრომი, როდესაც თქვა გავრცელდა ხმა რომ სომხებმა მოკლეს აზერბაიჯანელი, შემდეგ უკვე დაიწყო პოგრომები სომხების წინააღმდეგ და დაიწყო გამოსვლა თქვა ერევანში თუ ცხოვრობდა ვინმე აზერბაიჯანელი უფრო ნაკლებად, მაგრამ აი ბაქოში ბევრი სომეხი ეროვნების ცხოვრობდა, დაიწყო გამოსვლა ამ ადამიანების, იმიტომ რომ აი მიიღო სულთა ეთნიკური კონფლიქტის სახე და ამას შემდეგ ამას დაემატა აბსოლუტურად რაღაცას გაავარებელი რაოდენობით ეს კონსპირაციული თეორიები მათ შორის მერე მოხდა ხოჯალეში ეს ამბავი აქტერი ეთნიკურ ნიადაგზე სომხების პოგრომი და შემდეგ იყო ხოჯალეში ასევე ეთნიკურ ნიადაგზე აზერბაიჯანელების პოგრომი და ამ საშინაო ორივე საკითხი გახდა პროპაგანდისტული ასე ვთქვათ საკი პროპაგანდისტული ზოთ გამოიყენეს და უფრო მეტად გამწვავდა და ამანდროულად უნდა ვთქვათ რომ ეს ყველაფერი პირველი ომი დასრულდა იმით რომ სომხეთმა ტერიტორიული კონტროლი დაამყარა ყარაბახის სრულ ტერიტორიაზე და ამავდროულად დაახლოებით 10%-ით უფრო მეტად ანუ აზერბაიჯანის ყარაბახს მიღმა არსებულ ტერიტორიაზე რომელიც 10%-ით მეტი იყო ჯამურად ხო და ანუ ხუთი რეგიონი იყო აზერბაიჯანი ამ სტატუს ქოთი მოведით ასე ვთქვათ 20 წლის ომამდე ხო და თელი ანუ სტატუსთან მინდა ესეს კითხვა რომ ეს არსებობს აი ძალიან მტკივნეული ისტორიული მომენტები და ფაქტები ხალხებისთვის ასეთი როგორც თქვით სუმგაიტი და ხოჯალი იყო ორივესთვის სუმგაიტი სომხებისთვის ხოჯალი აზერბაიჯანელებისთვის და თელი ამ წლების განმავლობაში დაშენდა სიზულვილი ამ ორ ფაქტზე ხო გარდა იმისა რომ ერთი ამბობდა რომ თქვენ ანუ სომხებმა მოაწყვეს სომხების საწინააღმდეგოდ პოგრომი აზერბაიჯანელებმა აზერბაიჯანის საწინააღმდეგოდ იმიტომ რომ თავისი დანაშაული ანუ თუ შენ ამბობ რომ მე მოვაწყეს სომხეთის ან ეთნიკური სომხების ან ეთნიკური აზერბაიჯანელების წინააღმდეგ მაშინ გარკვეული პასუხისგებლობა უნდა აიღო და ეს კარგია იმისათვის რომ კონფლიქტის განმუხტვა დაიწყოს მაგრამ სიამდვილეში მოხდა სუპირიქით ხო ზუსტ ერთმანეთს აბრალებდა რომ არა ჩვენ კი არა სომხეთის სომხეთი ხალხის გენოციდი აზერბაიჯანელების აზერბაიჯანელებმა მოაწყეს აუკასიური მეთოდით განვითარდა სამწუხაროდ და დაშენდა ამაზე ძალიან დიდი სიძულვილი კი ნამდვილად ზართული მდგომარეობა არის იმიტომ რომ ეს არ არის ხა რაღაცა მარტო ელიტებს შორის დაპირისპირება დაუშვათ ან მართლა საზოგადოებრივ დონეზე ძალიან გამჯდარია სიძულვილი იმდენად რომ ну а ასეთი რთული კონფლიქტის გადაწყვეტა ნებისმიერ შემთხვევაში ას კომპრომისებს საჭიროებს და რაღაცა საკუთარი დანაშაულის აღიარებასაც ხო და რომელიც არ ხდება არც ერთი მხარის მხრიდან რთულება უნდა იყოს თუმცა ჩვენ რასაც უყურებს დრო რაც დრო გადის უფრო და უფრო შორდებიან ერთმანეთს შესაბამისად
რაც არ უნდა სამწუხარო იყოს რაიმე დამაიმედებელის თქმა, ნამდვილად ხულია ახლა მომავალში. რეალიზმი ასე ვთქვათ, მეფობს. შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ განსაკუთრებით აზერბაიჯანის შემთხვევაში, რომელიც გარკვეულ წელს პასუხობს იმას, რომ გადასარევად იგრძნო გეოპოლიტიკური კონტექსტი, ზუსტად იცის, რომ რუსეთს ახლა არანაირი მშვიდობის გარანტირების ესე დიდი ფარგლები არ აქვს. დღეს მე მგონი საერთოდ მე მგონია, რომ ამოწმებს ასე ვთქვათ იმ ახალ წითელ ხაზებს, ადამიანებს შეუძლია გავიდეს. ხო, იმიტომ რომ ბოლო შეტევაში იყო უკვე სომხურ ქალაქებზე იყო მიტანგი, ხო, ჯერმუკი იყო, გორისი იყო, კი, შევიდა სომხეთის, როდესაც ეძახიან პროპერ, ხო, არმენია, ანუ სუვერენულ ტერიტორიაზე, ხო. ჩემი აზრით, მთავარი პრობლემა, რაც სომხეთმა დაუშვა, ეს იყო, რომ რეალურად პირველი ომში გამარჯვებამ გაუწია დათური სამსახური მთელ ქვეყანას, მის საგარეო პოლიტიკას. ისე გამარჯვება იქცა პიროსის დამარცხებაზე, გამარჯვება ციამბების, როცა პირიქი დამარცხება ჩემოსტრიალდა, კი. ეს ყარაბაღის დაიკავეს იქეთ კიდე საზღვრის იქეთ მხარეს რეალურად ოკუპირებული იყო საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით აზერბაიჯანის სუვერენული ტერიტორია და წლების განმავლობაში ისინი ვარს ამბობდნენ მოლაპარაკებებზე და როდესაც პეტროსიანმა პირველმა პრეზიდენტმა წამოჭრა ამის შესახებ თქვა რაღაცა დიალოგის დაწყების ინიციატივით გამოვიდა მაშინ სწორედ ეს ყარაბაღის კლანის პოლიტიკოსები ანუ ეს ქოჩარიანი, სარქსიანი და სხვები მათ მოუწყეს გადატრიალება თქვენ გახსოვთ რომ პარლამენტში რომლებიც გამარჯვებული ანუ ყარაბაღის ლიდერები იყვნენ და ამიტომ მათ პოლიტიკური ლეგიტიმაცია იყო ძალიან მაღალი, სანამ არ მოვიდა ფაშინიანი. მართლაც ეს შედარებაც არის, რომ ეს იყოს ჩემოდანი, ყარაბაღის სომხეთისთვის იყო ჩემოდანი, სახელურის გარეშე და ორი ხელით ჩაბღაუჭებული იყო ამ ჩემოდანზე და სხვას ვერაფერს აკეთებდა. იგი გეჩხუბება ამ სოფელში ესე. და ფაშინიანსაც იგივე აქვს, თქვა თავის დროზე, რომ ეს იყო წერილი. კი, თავის წერილი, ძალიან საინტერესო წერილია და ძალიან სწორი წერილია. ამიტომ ეხა ესეთი კითხვა უნდა დავსვა აღონ ფრთხილად, აღონ ფრთხილად. აი კონფლიქტის რო ორივე მხარე დაждდეს, აღიაროს თავისი დანაშაული, თავისი წვლილი და ამით რაღაცნაირად შერიგების გზაზე გადავიდნენ, შანსი არ არსებობს, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ნაკვები სიძულვილი და რადიკალიზაცია, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში აზერბაიჯანის გეგმა დაიბრუნოთ ძალით ის, რაც მას ეკუთვნის საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ფარგლებში. აი ამას აქვს თუ არა ალტერნატივა? ანუ რეალისტურად მე ვხედავ, რომ შეიძლება ეხლა მით უმეტეს, ოდესაც აზერბაიჯანი გზნობს აღემატება სომხეთს სამხედრო თვალსაზრისით, ეკონომიკურად, ყველანაირად, დემოგრაფიულად და მოკავშირის ეხლა ხელები აქვს გახსნილი აზერბაიჯანს ორივე მხრივ. ერთი მხრივ რუსეთი ვერ ერევა აქტიურად, იმიტომ რომ სხვა კონფლიქტია ჩართული და მეორე მხრივ დასავლეთს ისედაც არ აქვს ამ კონფლიქტში დიდი ჩართულობა და ამას უნდა დავუმატოთ ისიც, რომ აზერბაიჯანის ფასი ძალიან გაიზარდა, ხო? ძალიან ცოტა ხნის წინ იყო სწორედ ის სიახლე, ოდესაც ისრაელზე და აზერბაიჯანზე განაცხადა ურსულა ფონ დერ ლაიენმა, რომ მაქსიმალურად გაზდიან ამ ქვეყნებიდან გაზის შესყიდვას, იმიტომ რომ ვიცით, რომ ევროკავშირის ქვეყნები ცდილობენ რუსული გაზის ჩანაცვლებას და ამიტომ აზერბაიჯანის ფასი უფრო და უფრო იზრდება ევროკავშირისთვის და ევროპისთვის და ზოგადად დასავლეთისთვის ამ კონტექსტში. ასეთი ყველა მომგებიანი კარტი დევს ახლა ალიევის მაგიდაზე და ძალიან თხილად თამაშობს, ეთყობა ახლა ტატოსთან თხილად თამაშობს და მაგრამ ხო, იმიტომ რომ თუ თქვა ზედმეტი მოუვიდა მას, ხო, შეპრობლემები შეექმნება, როგორც საკმაოდ აგრესიულად არის. ხო. აი რა, ეხა ალიევი თქვა, ეხა გაჩერდა შეტევა სომხეთზე, ხო? ეხა ბექა კობახიძეს ჰქონდა ძალიან საინტერესო ვერსია და მეც მგონია, რომ აბსოლუტურად სწორია, რომ ეხა აგრესიული შეტევა სომხეთზე ნიშნავს იმას, რომ ფაშინიანი ექნება ძალიან სერიოზული პრობლემა და არადა დღეს ფაშინიანი არის ერთადერთი, რომელსაც მეტნაკლებად გონივრულად შეუძლია ამ პრობლემის მოგვარება. ფიქრობ თუ არა, რომ ეს ასეა რა? Ну, ხადია, ხა ფაშინიანი ყველაზე კარგი ვარიანტი იყო სამხრეთ პოლიტიკურ სპექტრში, ასე ბოლო წლებში გამოიკვეთა და ну, ჩვენთვისაც და მთელი რეგიონისთვისაც უმჯობესია, რომ სწორედ მისნაირი ფიგურა იყოს, თუმცა საბოლოო ჯამში სომხეთის ბედი ნამდვილად ძალიან რთულ დღეში არის, იმიტომ რომ ჩიხშია თითქოს გამოსავალი არსაიდან არ არის, კი, მეტოქესთან, რომელიც ყველანაირად აღემატება და რომელსაც არ აქვს ასე ვთქვათ არავითარი მუხრუჭი, არც შიგნით, არც გარეთ, არავითარი მომკითხავი არ ყავს ამ ამბავსთან, რაც მოხდება ამ რეგიონში, შესაბამისად არ ვიცი, ანუ სომხეთის ძალებს უკვე აღემატება, მე მგონი ნებისმიერ შემთხვევაში
ამ კონფლიქტის განვითარება. და რა, როგორ შეიძლება, აი რა შეიძლება იყოს, ასე თქვათ, და ეხა ეს ვიცით, რომ ცეცხლის შეწყვეტა არის დროებითი, იმიტომ რომ ალიევი ამ მომენტს ხელიდან არ გაუშვებს, გამორიცხულია. ეს არის დინამიკა წნეხის და ვაჭრობის და ამ წნეხით უფრო მეტი დათმობის მიღების იმ დიდ მოლაპარაკებებში, რომელიც სომხეთთან უკვე მიმდინარეობს. ხო, ბრიუსელში შედგა ორი შეხვედრა უკვე მათ შორის ფაშინიანს და ალიევს შორის და საუბარი არის დიდ შეთანხმებაზე, ანუ იმ შუამავლობის რუსეთის შუამავლობით შედგენილმა დოკუმენტმა 9 ნოემბერს, რომელმაც ომი დაასრულა, ამ დოკუმენტს არ დაურეგულირებია, თქვა ყაზახის ყარაბაღის სტატუსის და ტერიტორიული მთლიანობის აღიარების საკითხი. ხო, ანუ ჯერჯერობით სომხეთს არ უღიარებია აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი და აზერბაიჯანსაც არ აქვს აღიარები პირიქით სომხეთის სუვერენიტეტიც და ეს მოლაპარაკები მიმდინარეობს, ეს პროცესი ჩაშვებულია და სწორედ აი ამ პროცესში მათ შორის ალიევიც აი ამ პერიოდული გამწვავებით წნეხით ცდილობს უფრო მეტ დათმობაზე წამოიყვანოს სომხეთი და უფრო გაიუმჯობესოს თავისი პოზიცია მოლაპარაკების მაგიდას. ხო, მართლა ის რო წარმოვიდინოთ, აი ბოლომდე მიწოდა და თუ კი ბექას ასე თქვა. ხო, ნუ მე მგონია რომ ხო. რეალისტური არის, საინტერესო ვერსია, ჩვენ შეიძლება კი არა და ნამდვილად იყო მის ძალიან დიდი წინაპირობა, რომ სომხეთში ხელისუფლება შეცვლილიყო. ფაშინიანი სამარყანდში მაგიტო ვერ წავიდა, რომ უდიდესი რისკი იყო იქ სამხედრო გადატრიალება მომხდარიყო. შესაბამისად, ამით ამ შემთხვევაში, აი ამ ლოგიკით რაც ისე ვიტყვი, რომ საკმაოდ რეალისტური არის, აზერბაიჯანმა შეიძლება პირიქით გზა გაიმრუდოს იმ გეგმის მისაღწევად, რაც მას აქვს ჩაფიქრებული, იმიტომ რომ მართლაც გარკვეულწილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაშინიანი ტყვე არის იმ ნაციონალისტური ნარატივის, რაც სომხეთში ტრიალებს, იმიტომ რომ მას თავის დროზე ისწერილი, რომელიც ყარაბაღზე აქვს დაწერილი პრეზიდენტობის დროს, თავადვე უარყო საკუთარი გამოსვლებით და ქმედებებით, რაც ბევრმა ლიბერალმა სომხურმა ნაციონალმა, ასე თქვა, საზოგადოების გააკრიტიკა, ამიტომ ალიევი შეგვიძლია ვთქვათ, რომ მართლაც ეს ძალიან ისე აი მართლა თუ რამის ქვია გეოპოლიტიკური სიტუაციის გზნობა და ის თავისი ბუნებით კი არა და მართლობით არის ავტორიტარი და ძალაზე დამყარებული, ასე თქვა, პერსპექტივიდან უყურებს ხო ამ ყველაფერს. იდეალურად ხდება, რომ ყავს სანდომოკავშირე თურქეთი, სომხეთი არის ყველაზე სუსტად ასე თქვა დარჩენილი, რაც კი ყოფილა რუსეთს და რუსეთის ასე თქვა ძალა არის შემცირებული და ზოგადად უკრაინის ომის ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ იქიდან გამომდინარე ავტორიტარული ქვეყნების საჭიროება მნიშვნელოვნად გაიზარდა, შეგვიძლია საუდის არაბეთი გავიხსენოთ და სხვა ამ შემთხვევაში ნავთობის წარმოებული ქვეყნები, მათ უფრო მეტი ისეთი ქმედებების განხორციელება შეეძლებათ, რაც აქამდე ცოტა ისეთ რთული იქნებოდა. ამიტომ ეს გვერდით. ხო, თუმცა ეხლა მეორე ნაწილშიც ვილაპარაკებ, ძალიან საინტერესოა. აქამდე ხო რეალიზმის ნაწილი იყო ის, რომ ავტორიტარ ქვეყნებს, ვისაც აქვს ეს ბუნებრივი რესურსები და შეუძლია ვთქვათ კვებოს დასავლური ეკონომიკები ენერგორესურსებით, მათ მიმართ იყო მაღალი ლოიალობა, ხო? ეხლა დაინახეს, რომ რუსეთს პირველად რუსეთმა დაანახა ეს თელსოფლიოს და კარგია, რომ არ შეიძლება ჩამოკიდება ავტორიტარულ რეჟიმებზე და აუცილებელია მინიმუმ დივერსიფიკაცია და მაქსიმუმ ახალი ასე ვთქვათ გზების მოძებნა ენერგორესურსების და ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით აზერბაიჯანი მხოლოდ რეგიონალური მოთამაშეა, ის პატარა ქვეყანაა, თქვათ იმ ხელას აფრთხეს თავისი ავტორიტარიზმით, არ წარმოადგენს დანარჩენი მსოფლიოს როგორც რუსეთი, ჩინეთი იყო და ამიტომ ლოკალური კონტექსტი აქვს და ამიტომ შეიძლება ან დათმობა აზერბაიჯანის მიმართ უფრო მეტი იყოს, თუმცა განცხადებები რასაკვირველია გაკეთდა სომხეთის მხარდასაჭერ ჯერად განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც სომხეთის სუვერენულ ტერიტორიაზე ბიტანეს ფაზაც იყო მათ შორის საუბარი ერევანში და ასე შემდეგ, რაც ბევრი თქვენი არის. ხო, ამიტომ ეხლა ვთქვათ და სომხეთს უფრო მეტად უნდა კონდეს დასავლეთის იმედი, რომ ის რაღაცა მოლაპარაკებების გზით ამ კონფლიქტის დაშოშმინება შეეცდება და მისი შუამავლობის იმედი ვიდრე რუსეთის. რუსეთი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კადრებიც, ესეთი ძალიან ფოტოები, რომელიც გავცადა სამარყანდის შეხვედრიდან, იქ მთავარი ძმების როლში იყვნენ ერდოგანი და ალიევი და სუფრის თავში ვინც იჯდნენ. ხო, ეს სურათების და ეს კადრები, როდესაც პუტინი უკვე სხვებს ელოდება, მისი ცნობილი ტაქტიკა, რომ ასე დაემცირებინა და თავისი ძალა ეჩვენებინა მსოფლიო ლიდერებისთვის, ეხა გამოიყენოს მის წინააღმდეგ, მაგრამ გაცილებით უფრო ნაკლებად გავლენიანმა. ხო, იმიტომ რომ იცოდა
რო ძაღლის ეშინოდა. აი ეს ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, ბულინგის ელემენტები ახლა გამოიყენეს მის წინააღმდეგ და ყველას ელოდებოდა პუტინი, რაც ძალიან ძალიან ამ სამიზე ძალიან საინტერესო იყო. ერთის მეორე ბლოკში ასე გექნება საუბარი ჩინეთის ნაწილი და ასევე სადაც პუტინო პრინციპში თვითონ აღიარა, ხო, რომ ჩინეთს აქვს გარკვეული კითხვები. მე და რას კითხულობ? რაღაცა მაგიდაზე ითოდა, ბროშურებს კითხულობდა ლოდინის დროს. ალბათ ოპოზიციონური პარტიის საარჩევნო პროგრამა არ იქნება. ეს სამი ძალიან ბევრი თქმელი იყო, როგორც ეტიკეტს მნიშვნელობა აქვს, მაგრამ აღმოსავლეთში კიდე უფრო მეტად და ამას გარდა შინაარსობრივად თვალსაზრისითაც ჩინეთთან მიმართებით იყო, რომ პირდაპირ პუტინმა თქვა, ხო, რომ ჩინეთს გარკვეული, ასე ვთქვათ, წუხილები აქვს ომთან მიმართებით და ეს პუტინის ფრაზა იყო და ამას დაემატა ინდოეთის ლიდერის განცხადება, რომელიც ახლა ომის დრო არ არისო პირდაპირ უთარგმნოთ, ეს იყო ინდოეთის. ხო, თუ რატო წუხს ჩინეთი, ამაზე ვილაპარაკებთ გადაცემის მეორე ნაწილში. ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ასე რომ უნდა დაგველოდოთ სამწუხაროდ საქართველოში არ მოგვეპოვება ჩინეთის სპეციალისტები, ან ძალიან ცოტა არიან და ვინც არიან ისინიც გადაცემაში მოსვლაზე ჯერჯერობით ვერ დავითანხმენ, მაგრამ ადამიანი, რომელმაც ძალიან კარგად იცის სამყაროს ეს ნაწილი, მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ეკა აკობია იქნება ჩვენთან ერთად, მე კიდევ რეალ პოლიტიკის არჩეულებრივ გუნდს. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს აფლანგი და შემდეგ. ხო, მაგრამ მარტო მოვიყვან ტატო შემდგომში ჩვენ აღარ დაიქრება. ა კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ბიჭებო, დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩემთან ერთად და რამდენიმე წუთში უკვე ჩინეთზე ვისაუბრებთ და ჩინეთის როლზე. ამ კონფლიქტში არა, ჩინეთის დაკავებულ პოზიციაზე, რომელიც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია რუსეთისთვის და თუ როგორია ეს პოზიცია, ამაზე რეკლამის შემდეგ.